გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ დღეს ვთამაშობთ Minecraft-ს. ხო და კაროჩე, აქ იქნება Herobrine. ოხ, ჩემი. აი, Herobrine იქნება ჩემ ძმასთან, ეხლა შემოვა. ხო და დავიწყებთ თამაშს. ხო და კაროჩე. ხო. აი ეს ჩემი ძმა შემოვიდა. გამარჯობა მეგობრებო. ოხ, მიჭედავს და Minecraft-იც რომ ვიცოდე გალამაზებული მაქვს. ეგრე დავაყენე. ეხლა გონიათ რომ ცოტა ძველია, მაგრამ წყალს დააკვიდით, აი იქეთ. ოხ, ხმები ჩემი. აჰა, ოხ. ძმა, თან ბლოკებს ვერ ავთრე რა. მოიცა, ვერ ათხრი? აუ, ბიჭო, ხელები არ მოძრაობს. ვერ დავიკიდოთ. დავიკიდოთ, კაცო. მამ ცუდია რა. შენთან მიშო ითხრებოდა აი ესე ხელებს რომ ამოძრავებდეს. არა. არა. რატო არ გამო? ბლოკებში იმართება რა დებილი. მაგრად მიჭედავს, ეგ რო გავალამაზე ყველაფერი. გახედე, ყველა ლამაზი ადგილია. მაგარი. ოხ, ჩემ ძველ მაინკრაფტს გავს. კარგი, მოდი ახლა ავიღოთ ხეები. აქ მაგის ხეებს მე ავიღებ. არასდროს. რა მნიშვნელობა აქვს? მე რა ვიცი, ავიღებ. ოხ, ნახე რა ლამაზია. ჩემთან ესე არ არის. ნახე. ეხლა ბლოკი რო დავიჭირო და ბლოკი საერთოდ რო არ გამოჩნდეს. უი, ჩანს. ისე ბლოკი რო მიჭირავს, ისე იმართება. ეს ეხლა კაია. ისე მაინც ხეებს ავიღებ მგონი არა. იშვიათად. არც ისე იშვიათად, მაგრამ შენ ხედე, ბლოკები იმენა არ ჩნდება. ჩემი რა აუ ხმებია, ხმები. ხმები. აჰა. თეიბლი. მიჭედავს ცოტა და არ ვარ მიჩვეული. შემიძლია უფრო სწორად გადავიღო და გაჩვენოთ როგორ გავალამაზე მაინკრაფტი. თუ მოგეწონათ ეგეთი. კომენტარებში დაწერეთ, თუ გინდათ. ხო. როგორ შეხედე, იმას შეხედე, გარემოს. ვაიმე, დაგვერხა მიშო. მოდი, ჩემთან ერთად ვიყოთ. სადა ხარ? ძროხას რო გიხარია ყველაფერი. ეხლა სახლში რომ შემომახტეს, ან რამე მოდი ძმა ერთად ვიაროთ. ხო და სადა ხარ, სად დადიხარ? იქ ხო გიჩვენებს. ნუ ვარ პარკურებში. ვაყი. აუ, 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 აღარ მინდა ჩემი მაინკრაფტი. სად დადიხარ? შო. ოი, მიიქეთ რაღაც. ო, გამოეცალე, მიშო, გამოეცალე. ჰერობრაინია თუ ოპა, გახდა. ჰერობრაინი იყო ახალი. ხო იცი შენ? ანუ რომელი ჰერობრაინი? შავი თვალები ქონდა ცოტა ჩუჭყიანი არა, თეთრი იყო, ჩვეულებრივი ჰერობრაინი. მე რომ მიყვარს? ხო, ხო. ოღონდ ის აი მე გული გამისკდა. რა ჯახით მივიდე ხოლმე და არა. მიშო არაფერი ჩანს. აი მე არ მოკლებს სხვა, იმად გადაიქცევა უმიჭველი იცი. აჰა, ვაფშე არ აკლებს. მე მიშო გამიჭედა მაგრად. მიჭედავს, მე ისე გაჩერდი. მიშო შენთან ჩანს? ჰა? არა. შენთან ჩანს? ხო. კაროჩე. აუ მიჭედავს მაგრად. მაგრად მიჭედავს. კარგი, მიშო მოდი აქ. არაფერი რო არ ჩანს წინ. აუ მიშო ზღვარი. მგონი ხალხმა ვაფშე გადაიფიქრა მაინკრაფტის გალამაზება. ვისაც უნდოდა. ეს მაინკრაფტის არ არის, ჰერობრაინის ნისლი. ეს რა არის? რა? ღორი, აუ ბიჭო, ყველაფერი შიში დამეწყო რა. ძმა, თქვენ მთებსაც ვერ ავხედავ. მე შენზე უარესად, ვახ. შენ ხო ის გიყინა? კარგი, არაფერს არ ვაკეთებ და. მოდი და გავაკეთო რამე. ვახ. ძლივს ბიჭო, სინათლე. რა, თორჩი გაიკეთე? ქვები. არა, ვიკეთებ უბრალოდ მაგას შევ. ქვები, სად იპოვე ქვები? გამოქვაბული პატარა. დაგიჩნდა ვინმე? დამისპავნდა. ნუ გაქრა უშუალოდ. და ის მონსტრები სად არიან? აა ჯერჯერობით არა ჩან აქ. ისა მეორე ან პირველ დღეზე ჩნდებიან, ოღონდ ღამეს რა. ეს ნისლი ეხლა როდის მორჩება? რო დამიძველდა Minecraft-ი. ვახ. არა, ეხლა არ იტყვის ადამიანი. ხან მორჩება, ხან. ძველია. იცი რა, აი აქ გავიკეთოთ რაღაცა და სხვა არის ისა. თორჩი. თორჩი. თორჩი გავიკეთოთ. მეორე ხელში დაჭერა შეიძლება თუ არა? არ იცი, აზრი არა შეიძლება. აუ მგონია რომ კომპიუტერში ვთამაშობ. ვახ! ნისლი მორჩა. იე! წავედით გარეკა, წავიდეთ სადმე თორე. სანამ კიდე აუ რაღაც ხმებია. აი თემზე ავიდეთ და რკინები ვიპოვეთ. ვაიმე. რა გინდა ბოლოს და ბოლოს, რატომ წივა? Back play. Your back play. ვერ გავიგე რა ხდება. დაბრუნდი თუ რაღაცა თქვა? არა ძმა, არ დაბრუნდი, არ დაუჯერო. შენ გითხრა მგონი. რომელი? პლეიერო, ანუ შენ ხო გაწერია პლეიერ. არა ძმა, მე არ დავბრუნდები. თქვენ ჩემს ადგილას როგორ მოიქცევოდით? არ ვიცი, მაგრამ მე არ დაბრუნდები მაგალითად. ცოტა ხმა მაღლა ილაპარაკე. მგონი არაფერი ისმის. აუ, მიშო 6 წუთი გავიდა და როცა 14-მდეა 13-მდე ავა, მაშინ გავა. რა მოხდა? მინდა გისპავნდა. მე? ბიჭო. რა მე? ის როს ემროა მაღლა. ემრო. მგონი. ოპა, რკინა. ი. მე ლუკა ჭვიდაბი შენ გვერდზე არის ემრო. ვიცი, დავინახე. რა უნდა ვქნა ეხლა მაგერული? ბიჭო, რკინა არა მაქვს. ეხლა უნდა გავთხარო და ხო უნდა რო შევწვა. ო, რამდენი მიწა ვერ დამიდგია. ისე ჭედავს. ლუკა შენც უკან გაიხედე. გეუბნები, აი აქეთკენ გამოიხედე ლუკა წყნარად შიდათ, აი აქეთკენ გამოიხედე. არაფერი დიდი არაფერი. ცოტა ჩუმად. ლუკა ცოტა ჩუმად. მე მაგალითად ჩავარდი. მომკლავს. აუ მომკლავს, მომკლავს, გამომიკიდე. მე მიყურებ, შენ კი არა ძმა. ჩემგან რა გინდა? დიდი არაფერია მიშო. ეხლა არაფერი უბრალოდ გონება დაიწყო, მაგრამ უკან რო ვიყურები მოდის. მართლა? ბუეჭველი. მართლა მოდის? ეხლა არ ეხლა უკან რო ვიყურები მე ზოგადად მოდის მაგალითად შენთან. კოკო აკო სიპი ასე მინდა. არა. ზოგადად მოდის იმენა 1%. ერთი. ჰერობრაინი. რამდენი ემროა მაგ? აუ მიჭედავს მაგრად. და ჰერობრაინის ლუკა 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 ვიღაცა გამომეკიდა ლუკა ვიღაცა გამომეკიდა. მოგზდევს? კი მომზდევს შავ ტიპია იმენა წითელ თვალებში. აუ ამ ჭედვაში რა უნდა გავექცე? ის კიდე არის. აუ კიდე არის. ის როდის გაქრება? თუ უნდა გავექცეს და არასდროს გაქრება. ახლოს უნდა მიყიდე. მართლა? ე კარგი რა. თუ კაცი ხარ. კაცი ვარ, მაგრამ ეხლა ლუკა რა? კიდე მომზდევს ის ტიპი. აბა, აი ვიღაც კაცია, აი ხან აქ მისპავნდება, ხან სადა ხარ მასეთი? აუ არ მინდა მაგასთან ერთად ვიყო. მე დიდი ძმაკაცი. დავთხვი, არ მინდა ძმაკაცო. აი ეს ჩამოვხტი და იცი რა? თან გიყურებ ძმაო. თან რო რაღაცეების ხმა არის. და ეხლა წინ დამისპავნდება რაღაცა და ძროხები და ისინი რატომ არიან გაშიშებული, ეგ უფრო მაშინებს, ვიდრე ეგ მონსტრები და სადა ხარ მასეთი, სად ადიხარ? მაღლა სულ მაღალი ჩამოვხტი. ვახ, ბიჭო. აი ძმა იმდენი. გაქრა. ორ გულზე ვარ. და მოგზდევს? არა. არა. გაქრა. 8 წუთი მიშო. კარგი, შეიძლება მალე დაგემშვიდო. ბ. ნაწილებით გამოვა, ლუკა ერთ გულზე ვარ, საჭმელი მინდა. ნაწილები. მართლა? კი. მეც მინდა საჭმელი სამწუხაროდ. აუ მოკლე. მოკვდები? შეიძლება ერთ გულზე ვარ და ერთ გულზე რა უნდა გათავსო. აუ, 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 მიშო, ზღვარი ან რამე იპოვე. აა, მაღლა რატო არ ავდივარ? სულ ფეხებზე ვკიდია ხეები და რაღაცები, ავდივარ. სიტყვა. რკინები იმდენი ვიპოვე ლუკა. იპოვე და ისა საჭმელები პროსტა შენზე ნევრიულობ. შენ ოპა, ბიჭო, ჩანს რაღაც. არა, არაფერი მაქვს. მეც მშია, მაგრამ ისე ძალიანაც არა. ეხლა სიცოცხლე მაქვს. ბიჭო, ცხვარი და არაფერია. არაფერი. იმ მონსტრმა ხო არ გააქრო. ბიჭო. რომ სიმშილით მოკვდეთ და არა იმა მოკვდეთ. მისი ღორები მეგონა. ბიჭო, სად არიან? არა, მე დავდივარ ახლა იმაში და. ოხ, ჩემი გაჭედა, ჩემი. აუ, კიდე ის ტიპი. კი, მოგცდი. არ მომგდეს, მაგრამ ისპაუნდება და ერთ ნაბიჯს რო დგავს გაქრება. ჩემსკენ ოღონდ. იქნება უჩინ-მაჩინი მოგცდებს, რა ვიცით. ბიჭო. აი გამოგიცდი. ხანდახან ფუჭდება მაინკრაფტში. კეთილი ხარ ხე როგორ არ მინდა დამიგდე საჭმელი. ხო, ხანდახან დაგვიგდო რაღაც ბევრი ბრილიანტი, ბლოკების ბრილიანტი. ბიჭო, საჭმელი სად არის? დრო ხარ? ოთხი ის გაქვს გავსებული. მეთქი მիշ ვიღაც დაფრინავდა. ვიღაცა იყო და იპოვე? ვერა. მოკვდები სიმშილით. მეც, მაგრად. სად არის? 10 წუთი გავიდა და სად არის ბიჭო მთელი ეს დრო? ვეღარ დაუბივარ, უკვე ისე შია. ვიცი, გულებს გაგიქრობ და ჯობია. აი ხალხო, აქე დავაგრძელებთ, კაროჩე. რა ვიცი, დამავიწყდა ვიდეოს გადაღება, ჩართვა და არა უშავს ისა. არაფერი მომხდარ. გაგვიწითლა, ჩემი აქ არის. გარეთ დიდი არაფერი მომხდარა. ერთი ორჯერ კი დასპაუნდა, მაგრამ გაქრა უცბად. კაროჩე, ისა ღამდებოდა ნელ-ნელა და იმას ვქენით. დიდი არაფერი მოხდა. დიდი არაფერი არ ხდება ჯერჯერობით. აუ, მიხა. ვა! გაიქეთ. აი, გადი, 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 ჩემი ნივთები ავიღო. გადი. აუ, მეშინია, ჩემი. აუ, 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 ეგეთი რამე არა. მართლა? ვინგრეულო ხო გაიგე თავად ბლოკების. ეს ამ დროს მქონდა ის ხო? და ეს? რა ეს? აი ეს არა. ვა. ვაიმე. მაღლა მაღლა ასვლა ვერ გაბედავთ. ორი კოპერი. ჩაიკუზე, ჩაიკუზე. იქნება გხედავს. აუ, აუ, მეშინია. იცი რა გადმოვწერე? ჰერობრაინზე და კიდე ქიმერამ რო გადაიღო ახალი ვიდეო მაინკრაფტში, აი გადმოვწერე მე. მაინკრაფტში. ორნი არიან. კოჩი რამდენიმე ჰერობრაინია. ჰერობრაინი არ არის ქიმერაში, ის არის რაღაც ხო, მაგრამ მე ხო, ქიმერაში არის მონსტრი და ისიც გადმოვწერე და ჰერობრაინი ორივე ერთად. წარმოიდგინეთ. გავიდა ხო დაინახეთ ის რო იყო, ის ირამისავით ხო გიცნობათ ის. ცხოველს ვკლავდით, მაგრამ არ მოკვდა. ხო და გავანებეთ, იმიტომ რომ ისა თეთრი თვალები გავხდებოდა და რა თქმა უნდა, იქვე მიგვისაკვდალებდა. ქართული ენა. ქართულად ილაპარაკე, მიშო. ქართულად ვლაპარაკობ, ინდურად კი არა. რავი, ჩინურად მესმოდა მე. კოპერის რა ჯახი მაქვს. ეგ მიშ ჩაიკუზე. ისა ჩავიკუზეთ და არაფერი ხდებოდა. მის თუ ჩაკუზული დავდივარ, ესე წრეზე ვტრიალებ. ეს საით იყო ხმა? აი ზუსტად აქეთკენ. აი აქეთ, აი აქეთ. გეგონება თავს ურტყავდი. მართლა თავს ურტყავდი. აუ, გაგვითხარა ვიღაცა. დაგვერხა. დაგვერხა. მიშო, თორჩები გაქვს? ისე რამე გაქვს? ჰა? გეყოფა? აქ დადის მიშო სადღაც. გაიგე ის ლავაში თითქოს დაწვი რაღაცა. მიშო კიდე გაიგონე? კი, ძმა. თითქოს ეხლა იცი რას ვაკეთებ? პატარა ადგილი მქონდეს, რომ ისა ცოტავე ვეღარ იმართლოს რა. აი იქეთაც აღარ მაქვს ბლოკები. მართლა. გაიწიე. გაიწიე. გაიწიე, კაცო, რას აქეთ არ გვინდა, აქეთ ხო უნდა ავიდეთ მერე. პატარა კარგი მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით, იმიტომ ხო. და კაროჩე, დაგემშვიდობებით. კარგად. კარგად.